ბავშვთა პარასპორტის განვითარების შესახებ ისაუბრეს ესტაფონის მუნიციპალიტეტის მერიაში გამართულ ღონისძიებაზე, რომელიც შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირთა უფლებების დაცვის დღესთან დაკავშირებით ჩატარდა. ღონისძიების მთავარი მიზანი შშმ პირთა საზოგადოებაში ინტეგრაცია და ამ მიმართულებით ყველა საჭირო სერვისის განვითარებისთვის ზრუნვა, მუნიციპალიტეტში წარმატებული პროგრამების დანერგვა და განხორციელება გახლდათ, რომელთა შორისაა ბავშვთა პარასპორტის განვითარება. ის რომ კალენდარზე 3 დეკემბერი აღინიშნება როგორც შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირთა უფლებების დაცვის დღე, თითოეულ ჩვენგანს გვახსენებს იმას, რომ ერთად ვიზრუნოთ მათი ყოველდღიური ცხოვრება, ადაპტირებული იყოს ჩვენს საზოგადოებრივ ცხოვრებასთან. მოხარული ვარ, რომ დღეს ამ ღონისძიების მასპინძლები ვართ და ერთად განხორციელებული წარმატებული პროგრამებით ნამდვილად შევცვლით მათ ცხოვრებას, განაცხადა ვასილ გველესიანმა. ღონისძიების ფარგლებში გაიმართა შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირთა ნამუშევრების გამოფენა. ჩვენ არ ვცნობთ შეზღუდვებს, ვირჩევთ თანაბარ შესაძლებლობებს და ჩვენი დევიზიც სწორედ ეს არის. ამ სიტყვებით წარსდგა აუდიტორიის წინაშე ბავშვთა სარეაბილიტაციო ცენტრის ხელმძღვანელი ჟანა ფერაძე. დღევანდელი ღონისძიება ეძღვნება 3 დეკემბერს, შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირთა საერთაშორისო დღეს, რომელსაც უკვე 1992 წლიდან გაერო აღნიშნავს. რა თქმა უნდა, არც ჩვენ არ ვართ გამონაკლისი და ვუერთდებით იმ გამოწვევებს, რომლებიც ეხება შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირებს. რა თქმა უნდა, მნიშვნელოვანია, რომ დაცული იქნეს მათი უფლებები, შექმნილი იყოს ადაპტირებული გარემო, ვიზრუნოთ მათ განათლებაზე და დასაქმებაზე. და ჩვენი სლოგანია: ჩვენ არ ვცნობთ შეზღუდვებს, ვირჩევთ თანაბარ შესაძლებლობებს. ამისთვის არის შექმნილი ჩვენი ორგანიზაცია 2004 წლიდან. ვიბრძვით, ვშრომობთ, რომ შევქმნათ ჩვენ ბენეფიციარებს ჯანსაღი, ბედნიერი და კეთილგანწყობილი, მათთვის კეთილგანწყობილი გარემო და საზოგადოება. წინა წელთან შედარებით, რა თქმა უნდა, გაუმჯობესდა მდგომარეობა ამ თვალსაზრისით, მარტო იმიტომ, რომ 2000 ჩვენ მოახდინეთ შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირთა კანონის რატიფიცირება. უშუალოდ ადგილობრივ მუნიციპალიტეტებს უკვე დაევალათ კონკრეტულად ზრუნვა შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირების მიმართ. დაიძრა საკითხი დასაქმების კუთხით და რაც შეეხება განათლებას, იცით, რომ შეზღუდული შესაძლებლობების მქონე ბავშვები და სპეციალური საგანმანათლებლო საჭიროების მქონე ბავშვებისათვის სკოლებში კეთდება ყველაფერი, რომ მაქსიმალურად მოხდეს მათი ინტეგრაცია სკოლაში და საზოგადოებაში. 3 დეკემბერს შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა საერთაშორისო დღე აღინიშნება, ორიონიც უერთდება ამ ღონისძიებას და ჩვენ ყველამ ვიცით, რომ საზოგადოების ხვალია დავიცვათ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირების უფლებები და დავახმაროთ მათ გარემოში ადაპტაციისთვის. შეხვედრას მუნიციპალიტეტის მერი ვასილ გველესიანი, საქართველოს სტრატეგიული კვლევებისა და განვითარების ცენტრის სოციალური მომსახურების განვითარების პროგრამის კოორდინატორი ზურაბ ტატანაშვილი, ბავშვთა პარასპორტის განვითარების ასოციაციის პრეზიდენტი ხათუნა საგანელიძე, ბავშვთა სარეაბილიტაციო ცენტრის ხელმძღვანელი ჟანა ფერაძე და საგანმანათლებლო სფეროს წარმომადგენლები ესწრებოდნენ.